National მოძრაობის ეგიდით საქართველოს მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება ტური, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ჩვენი ცნობილი მუსიკოსები. ხოთაჩურის ხატია მე მომეწონდეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთდა უკვე ხაშურში და სურამში. დაფინანსებებასთან დაკავშირებით რამდენი იყო გამოყოფილი ანუ ბიუჯეტიდან? არაფერი არ ყოფილა გამოყოფილი. და ვერ გაქცეთ პასუხს მე მაგ საკითხზე, მართლა არ მაქვს ინფორმაცია. აჰა, ანუ ენთუზიაზმზე წამოვიდნენ მომღელები? არ ვიცი, მე მართლა არ მაქვს მაგაზე ინფორმაცია ახლა. დაარჩენ თქვენ თუ გადაწყვეტ.